მოგესალმები, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას ბიზნესსა და ეკონომიკაში მიმდინარე ამბებს მე, ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. ვიღებთ განსაკუთრებულ ზომებს პარტიის საპატიო თავმჯდომარის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. პრემიერი კობახიძე აცხადებს, რომ უარყოფითი მოლოდინი აქვთ რადიკალური ოპოზიციის სამომავლო აქტივობებთან დაკავშირებით, ამიტომ ოცნების პოლიტიკური გუნდი განსაკუთრებულ ზომებს იღებს ბიძინა ივანიშვილის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, რომელიც მისი თქმით საქართველოში მშვიდობის უმთავრესი გარანტია. ივანიშვილი არ გადაადგილდება ვერტმფრენით, საარჩევნო შეკრებებზე უზრუნველყოფილია მისი უსაფრთხოების დაცვა შუშის ბარიერით, განაცხადა ოცნების ოფისში გამართულ სპეციალურ ბრიფინგზე კობახიძემ. პრემიერი ხალხს ქვეყანაში ისევ მეორე ფრონტის გახსნით აშინებს და ამბობს, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები არის რეფერენდუმი, სადაც გადაწყდება, შეძლებს ომის პარტია საქართველოში მეორე ფრონტის გახსნას, თუ ქვეყანა მშვიდობას შეინარჩუნებს. საქართველოს მთავრობა განაგრძობს ძალიან ღრმად შემაშფოთებელი მიმართულებით მოძრაობას. იმ მიმართულებით, რაც ქვეყანას აშორებს იმ ევროატლანტიკურ ტრაექტორიას, რომელიც ვიცით, რომ ქართველ ხალხს ასე ძალიან სურს. ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა მეთიუ მილერმა განაცხადა. მისი თქმით, შემაშფოთებელია ეგრეთ წოდებული რუსული კანონის აღსრულება იმ ორგანიზაციების მიმართ, რომლებიც რეესტრში ნებაყოფლობით არ დარეგისტრირდნენ. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერის თქმით, ურთიერთობების გადახედვის პროცესი გრძელდება და ის დამატებით ნაბიჯებს არ გამორიცხავს. გვაშფოთებს კანონმდებლობის აღსრულება იმ ორგანიზაციების მიმართ, ვინც ნებაყოფლობით არ დარეგისტრირდა, მათ შორის კრიტიკულად მნიშვნელოვანი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისა და დამოუკიდებელი მედიისადმი. საქართველოსთან ურთიერთობების გადახედვის ფარგლებში, როგორც იცით, გამოვაცხადეთ სავიზო აკრძალვები ათობით ქართველისა და მათი ოჯახის წევრების მიმართ, მათ შორის პარტია ქართული ოცნებისა, პარლამენტის წევრების, სამართალდამცავების და კერძო პირების მიმართ. ჩვენ შევაჩერეთ 95 მილიონი დოლარის ოდენობის დახმარება, რომლითაც საქართველოს მთავრობა სარგებლობდა. ურთიერთობების გადახედვა გრძელდება. დამატებით ქმედებებს არ გამოვრიცხავ. საქართველოს რკინიგზა ტექნიკურ შეფერხებაზე აცხადებს. კომპანიის ცნობით, ტექნიკური მიზეზების გამო 4-5 სექტემბერს თბილისი-ბათუმი-თბილისის მიმართულებით მოძრავი შტადლერის მატარებლის ნაცვლად რეისებს GRT-ის ტიპის მატარებელი შეასრულებს. სამგზავრო ვაგონების განსხვავებული ტევადობის გამო მგზავრებს დამატებით მოემსახურება ორსართულიანი ავტობუსი. ამასთან, აღნიშნული მატარებლის მიმოსვლა სრულად შეჩერდება 15 სექტემბრის ჩათვლით. გაუქმებულ რეისებზე ბილეთის თანხაკი მგზავრებს 100% დაუნაზღაურდებათ. შეგახსენებთ, რომ 3 სექტემბერს ფეიქრების ქუჩის მიმდებარე სამგზავრო მატარებლის ლიანდაგთან მომხდარი უბედური შემთხვევის შედეგად რკინიგზის 2 თანამშრომელი დაიღუპა. დაზიანდა შტადლერის მატარებელი. რეფორმა, რომელსაც სახელმწიფო შესყიდვებში არაერთი სიახლე შემოჰქონდა, შესაძლოა გადავარდეს. პარლამენტი დღეიდან დაჩქარებული წესით იწყებს კანონპროექტის განხილვას, რომელიც საჯარო შესყიდვების ახალი კანონის ამოქმედების 2 წლით გადავადებას გულისხმობს. შედეგად, საჯარო შესყიდვების კანონის ძირითადი დებულებები 2025 წლის 1 იანვრის ნაცვლად 2027 წლის 1 იანვარს ამოქმედდება. დღესდღეობით საჯარო შესყიდვების და ზოგადად სახელმწიფო შესყიდვების ურთიერთობების ქვეშ ექცევა დაახლოებით 4800-მდე შემსყიდველი ორგანიზაცია და 58000-მდე მიმწოდებელი და ამ შეფასების გათვალისწინებით შესაძლებელია გარკვეული თვალსაზრისით გარკვეული ტიპის კონკურენციის პრობლემა შექმნას ამ ორგანიზაციებს შორის. საქართველოს მთავრობაც თვლის და ამ შემთხვევაში შესყიდვების სააგენტოსთან ერთად მუშაობს მთავრობის ადმინისტრაცია ახალ საკანონმდებლო ყოვლის მომცველ პაკეტზე, რომელმაც ყველა ამ გარკვეული ხარვეზის გათვალისწინებით, რომელიც გამოვლინდა როგორც გლობალურ დონეზე, ისე მოსაზრებების გათვალისწინებით, რომელიც აქვს ევროკავშირის თვითონ უშუალოდ საქართველოს მიერ ტრანსპოზიციის საკითხთან დაკავშირებით, მოხდეს ამ კანონპროექტის ამოქმედების 2 წლით გადავადება. რა შენიშვნები ჰქონდა ევროკომისიას მიღებულ კანონთან დაკავშირებით, რატომ ვერ ესწრება სათანადო კანონქვემდებარე ნორმატიული აქტების მომზადება და ადაპტირებული ელექტრონული სისტემის მოდერნიზება? რა არგუმენტებით მივიდა სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო კანონმდებლებთან? გიგა ბენია მუშაობს თემაზე და მეტ დეტალს დღის განმავლობაში შემოგთავაზებთ.
Oritva energetikuli birjis amokmedebidan birjis angarishis tanakhmat platformaze vajroba 24 ivlisidan gaaktivurda da ivlisshi jamurat navajri elektroenergiis raodneba 11624 megavat saati iqo. Am droistvis birjaze sul 15 kompaniya registrirebuli, rogorc ganakhlebadi energiis ganvitarebis assotsiatsiashi atskhadeben. Khondat molodini rom birjaze vajroba upro aktivuri ikneboda. Assotsiatsiis aghmasrulebeli direktoris tkmit meti kompaniis dasainteresebla daautsilebelia matvis garkveuli stimule ბუნებრივია მოლოდინი ჩვენი მხრიდან უფრო მეტი იყო და დღესაც ხაზგასმით აღნიშნავ იმას, რომ უფრო მეტი კომპანია უნდა იყოს ჩართული და აღნიშნავ ზუსტად რატო. Ბოლო პერიოდში დავაკვირდით, უკვე ივლისის ფასს ვაკვირდებოდით ჩვენ და ნახეთ რა დაფიქსირდა. რეალურად გასაყიდი ფასი ელექტროენერგიის ESCO-ს მიერ დაფიქსირებული იყო 15 თეთრი, მაშინ როდესაც ბირჟაზე დაფიქსირდა 13 თეთრი. რეალურად ბირჟაზე ელექტროენერგიის ყიდვა გაცილებით უფრო სარფიანი იყო, ვიდრე ვთქვათ ESCO-ს და ESCO-დან ელექტროენერგიის ყიდვა. შიგნით აუცილებლად უნდა განვახორციელოთ შეხვედრა, სადაც რეალურად ვისაუბრებთ იმ წამახალისებელ მექანიზმზე, რომელიც მაღალი ალბათობით შეთავაზებული იქნება სამინისტროს მიმართ და არა მხოლოდ არამედ ბირჟის მიმართაც. მაღალი ალბათობით შესაძლოა მივცეთ უფრო მეტი შესაძლებლობა კომპანიებს, რომ ყიდვა გაყიდვის შანსი მიეცეთ, ანუ ტრეიდინგი, რასაც ქვია, ვაჭრობის შესაძლებლობა. როგორი იყო ენერგეტიკული ბირჟის პირველი ორი თვე და რა უნდა გაკეთდეს პლატფორმის გასააქტიურებლად? ნუცა შუბაშვილი მუშაობს თემაზე და დეტალებით მომდევნო გამოშვებებში შემოგვერთდება. Profesiul საგანმანათლებლო programebze registrația დაიწყო profesiului განათლების მსურველებს სასურველი programebis ასარჩევად ვადა 22 სექტემბრამდე აქვთ. Dualur anu practicaze დაფუძნებული სწავლებასთან ერთად წელს გაფართოვდა ინტეგრირებული პროგრამები, რომლის გავლისას მსურველი არამარტო პროფესიულ განათლებას იღებს, არამედ საშუალო განათლების პროფესიული სასკოლო ატესტატის მფლობელიც ხდება და სურვილის შემთხვევაში უმაღლესი განათლების საფეხურზე სწავლის გაგრძელების შესაძლებლობაც აქვს. Რამდენად არის მოთხოვნა პროფესიულ განათლებას და როგორ ხორციელდება განათლების სამინისტროს დაანონსებული კერძო საჯარო პარტნიორობის მოდელი? მათი ტაკიძე პროფესიულ კოლეჯ სპექტრის დირექტორი შემოგვეთდება საქმის კურსში 15 საათსა და 30 წუთზე. ასეთი იყო ამბები ამ დროისთვის. საქმის კურსი ეთერში 1 საათში დაბრუნდება დროებით.